აქამდე ხო ასე იცოდი, დანას თუ ღილაკი აქვს, რო დააჭერ, ავტომატურად უნდა გაიხსნას. მაგრამ არა. არსებობს ისეთი დანები, რომლებსაც ღილაკი სულ სხვა დანიშნულებით აქვს. მაგალითად, აი ამ დანას ეს ღილაკი მხოლოდ და მხოლოდ იმისთვის აქვს, რომ დანა დაფიქსირდეს გაშლილ მდგომარეობაში. ანუ ჩამკეტის ჩვეულებრივი ერთ-ერთი მორიგი მექანიზმია, სხვათა შორის ჩემი ერთ-ერთი საყვარელი და ამ მექანიზმს ქვია button lock. მუშაობს შემდეგი პრინციპით. დანა იხსნება და ღილაკი აფიქსირებს დანას გახსნილ მდგომარეობაში. ღილაკზე ხელის დაჭერით კი დანა იკეცება. ასევე შესაძლებელია ღილაკზე დაჭერით დანის შედარებით სწრაფად გახსნა. იმიტომ რომ ღილაკზე დაჭერის შემდეგ დანა სრულიად თავისუფლად მოძრაობს ინერციით, როგორც გინდა ისე გაშლი. ეს კი რაც ხელში მიჭირავს არის CJRB Locust, სტილეტოს ტიპის ყოველდღიური დანა. სპეციფიკაციებზე რომ გადავიდეთ, პირის სიგრძე არის 8 სანტიმეტრი, სრული სიგრძე არის 18.5, პირის სისქე არის 2.5 მილიმეტრი, ტარი არის G10, პირის მასალა არის ფხვნილოვანი ფოლადი RPM 9 და ჩამკეტი, როგორც ზემოთ აღვნიშნე, არის button lock.